მადლობა თქვენი დროისთვის ბატონ გიორგი თან რომ არ შეგეშინდა თაქ მოსვლის რა თქმა უნდა COVID-19-ს გულისხმობ და არა ჩვენს კითხვებს მოდი დავიწყოთ მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის შეფასებით როგორია ის და რამდენად შეიძლება მას რეალურად ეწოდოს ეგრეთ წოდებული ზრუნვის პაკეტი ხო მე ვფიქრობ რომ თუ გავყოფთ ორ ნაწილად სოციალურ დახმარებას და ეკონომიკური განვითარების და ეკონომიკის შემოტრიალების გეგმასაც აუცილებლად გასაყოფია იმიტომ რომ დახმარება სხვა რაღაცაა და ეკონომიკის შემოტრიალება სხვა რაღაცაა რა ჩვენ ვიხილეთ ეს არის ცალსახად დახმარების და სოციალური პოლიტიკის ნაწილი და ბევრი საერთო ამას ეკონომიკის შემოტრიალებასთან არ აქვს რეალურად ჩვენ ყოველში მე რაც ვიხილე, ეს არის გეგმა, როგორ გავანაწილოთ ასესხები თანხები სხვადასხვა დონორებისგან მოსახლეობის გარკვეულ ფენებს. მაინც რამდენად სამართლიანი გამოვიდა მთავრობა, მithumetes, როდესაც ყავს ძალიან ბევრი თვითდასაქმებული, რომლებიც არსად არ ჩანან, მაგრამ რაღაცნაირად ირჩენდნენ თავს და დღეს ისე დარჩნენ და როცა ამ ადამიანს ეუბნები, რაღაცა საბუთი მაინც წარმოადგინო, აი, რა საბუთი წარმოადგინოს ჩხოროწყუში, რომ მაწონს ყიდ და იმ ადამიანმა ან მკერავმა, რომელიც ხალხს. კი, ნებისმიერი ბიუროკრატიის და კეთების ტვირთის გადატანა ადამიანზე, რომელსაც ისედაც უჭირს და მინიმალურ შემოსავალი დაკარგა, რა თქმა უნდა, არის არასწორი. მე იმეც ვიტოვებ, რომ ეს ესე არ მოხდება და უფრო უნივერსალური იქნება ეს გეგმა. მე მაგალითად მომხრე ვარ ძალიან მარტივი პაკეტის, ან სამი ტიპის ვაუჩერის, კომუნალური, სასურსათო და ბანკის პროცენტის, ანუ რეალურად ეს სამი ძირითადი ხარჯია, რომელიც ადამიანებს კატეგორიას გარკვეულ კატეგორია ადამიანებს ძალიან ჭირდებათ და ეს სამი რამ არის, რომელიც შეუძლებს მნიშვნელოვნად ამ ადამიანებს ყოფას. რაც შეეხება ეს ალბათ უფრო ძვირით დაჯდებოდა. ვერ ვიტყვით, ალბათ საერთოდ ყოველთვის ჯობია ვისაც ჭირდება მას დავეხმაროთ უფრო დიდი ოდენობის თანხით, ვიდრე ყოველას ცირეთი. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ მან მაქსიმალურად ნაკლები იყოს პოლიტიკური სპეკულაციები. შემდეგი ეტაპი ეს არის განჭრელა. კონკრეტულად რა კითხვებზე უნდა უპასუხოთ იმისთვის, რომ განჭრეტადი იყოს მცირე მეწარმესთვის, მსხვილისთვის, საით მივდივართ, საშუალოსთვის, საით მივდივართ. პირველი რაოდენობის თანხა დააკლება ბიუჯეტს გადასახადების მიხედვით და როგორ ვაპირებთ ამ გადასახადების აღდგენას, რა ვადაში აღდგება და ასე შემდეგ. მეორე, ბიუჯეტს რომ ეს გადასახადები აკლება, ხარჯვით ნაწილში რა ხდება? ისევე ვაგრძელებთ იგივე ხარჯვითი პოლიტიკის გატარებას, რაც მანამდე იყო, ჩემი აზრით, არავითარ შემთხვევაში, ჩემი აზრით, არა თუ კამრები უნდა შემოვიჭიროთ, საერთოდ ბოთ ახალი შარვალი უნდა შეიკეროთ, შეიკეროთ გაცილებით უფრო მცირე ზომის, ხო? ეს აუცილებლად მთავრობამ პირველ რიგში, იმიტომ რომ მთავრობამ ზუსტად ამაში უნდა ანახოს ლიდერობა, რომ თვითონ დაიკლოს ყველაზე მეტი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საფრთხე, რომელიც ასე არა მარტო ქართული საფრთხე, ყველას ეხება და პატარა ეკონომიკებს განსაკუთრებით. საფრთხე მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ავიღოთ ვალი და ეს ვალი ბიუჯეტის გავლით ისევ და ისევ ამ ვალის დიდი ნაწილი, ამ ფინანსური ნაკადების დიდი ნაწილი მოხმარდეს იმ კომპანიებს, ვინც ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, კონტრაქტორი კომპანიები არიან, ეს კომპანიებია ძირითადად ცხვილი ბიზნესი და ის დაორქოთ ბიზნეს ელიტა, რომელიც ბიუჯეტთან ახლოს ტრიალებს და ეს გამოიწვევს იმას, რომ ისევ და ისევ ერთი და იგივე კომპანიები იხეირებენ და მიიღებენ სარგებელს ამ ყველაფრისგან, ხოლო ის კომპანიები, ვინც არის მცირე საშუალო ზომის ათასობით, ათიათასობით მეწარმე, ვერ ნახავ სარგებელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო შესყიდვები მიიღონ იმ კომპანიებმა, რომელსაც ეს მანამდე არ მიუღიათ. მაგრამ მათ ხომ გამოცდილებაც უნდა ქონდეს, მათ ხომ უნდა აჩვენონ, რომ შეუძლიათ რაღაც დიდი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელება. თუ ჩვენ არ მივცემთ მეწარმეებს, ახალგაზრდა კომპანიებს შესაძლებლობას, რომ მათ გამოცდილების გარეშე მიიღონ მონაწილეობა სახელმწიფო ტენდერებში, მაშინ ჩვენ ვივლით სულ ერთი და იგივე დახურულ წრეზე. გავრისკოთ. აუცილებლად, არათუ უნდა გავრისკოთ, მე ვფიქრობ, ეს გადაწყვეტება უკვე უნდა იყოს მიღებული და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის კომპანიები, რომლებიც მანამდე კერძო შეკვეთებს ასრულებდნენ, მათთვის სპეციალურად შემუშავდეს და ძალიან კაფეო კომუნიკაცია მოხდეს ამ კომპანიებს, რომ თქვენ ეხა დაკარგეთ კერძო შეკვეთები, მაგრამ მოდით სახელმწიფოს მეშვეობით და სახელმწიფო შეკვეთებით
დაიკომპენსირეთ და შეძლეთ რომ რაღაცნაირად აი ამ რთულ პერიოდში გაიარეთ. მე ვფიქრობ, რომ იდეალური დრო არის თუ კი რამე არის დარჩენილი საპრივატიზაციო მნიშვნელოვნად შემცირდეს ფასები და არა ფისკალურ და შემოსავლების ნაწილს მიაქციოს ყურადღება სახელმწიფომ, არამედ ყურადღება მიაქციოს იმას, რომ მაქსიმალურად გამოიტანოს გასაყიდად ყველაფერი, რაც კი მას აქვს, მნიშვნელოვნად შემცირებულ ფასებში კიდევ ერთხელ ვამბობ და ამით ხელი შეუწყოს ეკონომიკურ აქტივობას, ისევე როგორც საუბარი იყო მიწის რეგისტრაციაზე და ასე შემდეგ. მე მგონი უკვე დრო არის, რომ ერთხელ დასაბოლოთ 21 საუკუნეში ვთქვათ, რომ ყველა მიწა არის რეგისტრირებული. ოპოზიციის როლს როგორ ხედავთ აი ამ საფრთხეების მაქსიმალურად იდენტიფიცირებაში და შემცირებაში? იმიტომ რომ ეს პერიოდი ვერ ვიტყვით, რომ ძალიან ხისტი კრიტიკით გამოირჩეოდა ოპოზიცია ამ მთავრობის ნაბიჯების მიმართ, თუნდაც აი ამ ანტიკრიზისული გეგმის მიმართ არის კრიტიკა, მაგრამ არა ისეთი, რაც იყო საგანგებომდე. როგორ ფიქრობთ, რატომ მათაც მაინც? მე ვფიქრობ, რომ საერთო ჯამში ოპოზიციის აბსოლუტური უმეტესობა ძალიან დიდი პასუხისგებლობით იქცეოდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, აბსოლუტური უმეტესობა, მაგრამ დრო არის, რომ პოლიტიკური პროცესი გაცოცხლდეს. თუ ეს პოლიტიკური დღესასრიგი რაც შეიძლება სწრაფად არ დაბრუნდა პარლამენტში, პირველ რიგში არ დაბრუნდა რეალურ ცხოვრებაში, საქართველოს თითოეული მოქალაქე გამოვა დაზარალებული ამ პროცესიდან საბოლოო ჯამში. ამიტომ მე მომხრე ვარ არა მარტო ეკონომიკის აღდგენის და დაბრუნების ძალიან კაფიო გეგმის არსებობის, რომელიც ჩემი აზრით დღევანდელი განმოსახედიდან არ არსებობს, მაგრამ ასევე მომხრე ვარ იმისა, რომ პოლიტიკური პროცესი რაც შეიძლება სწრაფად დაუბრუნდეს იმ ჩარჩოებს, სადაც ის უნდა იყოს.